დადგა დრო, რომ ჩვენი მშობლები ბავშვობაში, ხოლო ბებიები და ბაბუები ახალგაზრდობაში დავაბრუნოთ. Სწორედ ამიტომაც დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან მსახიობები ქალბატონი რუსუდან ბოლქვაძე და ბატონი გია აბესალაშვილი. აპლოდისმენტები შევეგებოთ. მოგესალმებით. პირველ რიგში უღმესი მადლობა მობრძანებისთვის ამ რთულ ჟამს რომ მეწვიეთ. ყოველთვის მადლობას უხდი ხოლმე სტუმრებს, იმიტომ რომ რთული პერიოდი დგას. მადლობ თქვენ რომ მოგვიწვიეთ და. დათქო, დიდი მადლობა. რას ლაპარაკობთ? ყოველთვის გვახსოვთ ხართ და დარწმუნებული ვარ ჩემ მაყურებელსაც. როგორ ბრძანდებით, აბა როგორ უმკლავდებით ამ პერიოდს? როგორია თქვენი? ნავი შემართებით. ხნეს. ვცდილობთ რომ კარხასიაც რა თავარია, ხასიათი ძალიან მოკლედ. თავარია ვიყოთ კარხასიაც. კი ბატონო, დარწმუნებული. და არ გვეშინია ჩვენ თავთან მარტო დარჩენის და სახში ყოფნის. კი ბატონო. ძალიან ბევრ დრამასა და მუსიკალურ პროექტში გაქვთ მონაწილეობა, ხო? მიღებული, ანუ დრამაშიც და მუსიკალურ პროექტებშიც და შეიძლება ითქვას, რომ დრამაშიც და კომედიაშიც ერთად იყავით, ხო? რაღაცა ეგეთი. ო, იყო. ეგრე შეიძლება რომ შეფასდეს. კი, როგორ არის? ძალიან საინტერესოა 1900 59-80 წლებში ბატონო გია მუშაობდი თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრში გამნათებლად. დიახ. ხო ესე იყო. მე მომაწყო რეზო ჩხეიძემ, ჩამიწყო მომწყო. ჩაგიწყოთ? ხო, არ იმიტომ რომ ხო რომ გეთქვათ რომ 90-იან წლებში მუშაობდი გამნათებლად, ვარ დაგიჯერებდით ბატონო გია, ხარ გეწყინოთ, იმიტომ რომ 90-იანებში შუქი არ იყო და საიდან მიმიქავდით, ხო? იცი რა, გამნათებლად იყო პირდაპირ გაგები და 90-იან წლებში გადატანითი მნიშვნელობით ანათებდათ. აი, ეგ რა, აი რა კარგი შეფასება. და ძალიან კარგი იყო, კი, სწორად ესე. და ასეთ კალბატონო რუსული. აი, ზუსტი პარტნიორი რა კარგი არის. აბა როგორ. 2000-2005 წლებში იყავით გადაცემა თეთრი ფარდის წამყვან. იყო თეთრი ეგეთი გადაცემა. ხო, და აი, როგორ იცლებათ რო არა, აი თქვენ 2005 წლებში მიყავდათ გადაცემა თეთრი ფარდა და დღეს გია ჯაჯანიძეს აცვია ეგ თეთრი ფარდა. რა სა. აა, და მარტო თეთრი ფარდა. მარტო თეთრი არაცვია, ასე რომ სასწრაფოდ უნდა რაღაცა სხვადასხვა ფერის ფარდების გადაცემები გავაკეთოთ. რა და არა მარტო ფარდა აცვია, კიდე შეიძლება. აი ბისმიერ, რასაც ჩვენ ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, გია იცვამს ხოლმე და დრო იცვლება. კი, დრო იცვლება, კი ბატონო. როგორ იყო მაშინ აი თქვენი ეს ცნობადობა, აი ამ რთულ პერიოდში გეხმარებოდა თუ ხანდახან ხელს გიშლიდათ? თუ არც ის და არც ის. არა, მე მგონი. არა, რა თქმა უნდა, გვეხმარებოდა პირიქით, რას ამბობ. დიდი პურის რიგი რო იყო, პირდაპირ გვატარებდნენ ამ პურს. კი ბატონო. ძალიან გეხმარებოდა. ხო. კი. აა, ბევრი ხალხი დადიოდა თეატრში. კი. კი, ხერა გამახსენდა, იცით? ძალიან ხშირად ქრებოდა შუქი სპექტაკლის დროს და უჩერდებოდით ხოლმე. ან რაღაც და ერთხელ ბნელ თახში ასეთ სპექტაკლი გქონდა და ვთამაშობდით, მაჩი თაზო იყო და თაზოსთან ერთად თოლორაიასთან და ჩაქრა შუქი და ისედაც ბნელი ოთახი ქვია სპექტაკლს და ნუ მართლა ბნელ ოთახში მოგვიწია თამაში. ხო, ის პირობითად იყო რა, ჩააბნელებდა ხო ერთი ნატური მანათებდნენ და უცე მართლა ჩაქრა შუქი და ისე თაზომ დაიცადა ერთი წუთიო, მანდიყავი არსად არ წახვიდა, საწავიდები. ხო, გაიქცა კულისებში. ხო და კულისებში გავარდა ჩქარაჩქა და პატარა ესეთი სანთლის ნაგლეჯი გამოიტადა სცენაზე და ამ სანთლის ნაგლეჯის ფონზე ვითამაშე, მაგრამ აი რაში ახლა გეხმარებოდა მაყურებლის ეს არ შემიძლია, აი ამას ვერ დავივიწყებ. დარბაზში ანთეს სანთებელები. აა, თვითონ მაყურებელი. მაყურებელმა და მაყურებელი აი ესე პირველ რიგთან მოვიდა, აი ესე გვინათებდნენ და ესე ვითამაშეთ სპექტაკლი და მე როდესაც ეს არის ფინალში, ხო არის ხოლმე მუსიკა, ხა მუსიკა არ გამოვიდა სპექტაკლში, ცხადია ვერ ჩართო ჩვენ მან ხმის რეჟისორმა მუსიკა და იქო მღეროდით, თან თამღეროდით, თან მუსიკას მღიღინებდით და თან ესე დავრბოდით და მერე ხა კულისებში ხო გინდა გასვლა, მაყურებელმა აი ამ სანთებელებით კულისებში გაგვაცილა. და ნუ მარტივი ალბათ ბატონო გია პასუხი რატომ დადიოდნენ? იმიტომ რომ თქვენი სიყვარულით და იმ ადამიანების სიყვარულით ვინც მოღვაწეობდით დადიოდნენ მაგითო ეს ადამიანები და აი სიცივეში უშუქობის დროს და თან გეხმარებოდნენ ახლა ბატონო ზღორებში ჩაქრა ერთხელ სუფრის სცენაზე. არა, ერთხელ. არა, ერთხელ. არა, ერთხელ და სუფრის სცენაზე დაემთხვა რა, რატო იცი ერთხელ ჩაქრა სუფრის სცენაში და KPI სუფრა რა.
ხო და ნუ რა ვქნათ ახლა, ვეღარ ვაგრძელებ და წავიდა სიმღერები აბავისაც რა. სადღეგრძელები გაგრძელდა. ორი სადღეგრძელო და მე უკვე იქამდე შეიკრა და დარბაზიდან შეკვეთები მოდიოდა. აი ეს ისე დაანკურელებს რომ უკვე თავი და ჩვენა კეიფობდა დარბაზა აბამედი სიმღერე. ო ახლა ვე კაცო აღზე აი ესე რომ მოვიდა შუქი უკვე აღარ გვინდოდა, კარგა გახურდა, კეფი აღარავის აღარ მომდა, გაგრძელებაც კი აღარ მომდა სპექტაკლი. სისხლანერად წავიდა მინარევას. არა, თავის ხიმლი ქონდა იმ ჩამკრავდა, კრავდა ძალიან, ერთიანები ვიყავით და ერთად. თქვენ ხომ ვერ გაიხსენებთ, ბატონკია, რამე ამბავს სპექტაკლთან დაკავშირებით, ან იმ ადამიანთან დაკავშირებით, ვისაც ყვებოდით და საუბრობთ ახლა. რა თქმა უნდა, ნუ ახლა ერთი მანჯგალაძე და ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით ერთ ოთახში. დიახ. ჯერ მასთან ყოფნა ოთახში, ხა ერთი მეც ოთახი იყო, ვერ შეტეოდით ყველა რა და მოდი დროზე კაცო გამოიცვალე, თორე შეროდის გამოიცვლი დამტოვებ შენ ესე რაღაცა სპექტაკლში და ერთხელ მოვდივარ, რაღაცა მოვიმდომე, რაღაცა ლურჯი წინდები, ლურჯი კეტები, ეს ჯინსები, ესეც ლურჯი რაღაცა პერანგიც ლურჯი და მაგრა გამოეწყე, არ ვიცი რატო და ესე ჩამოვედი კინოსტუდიაში, ეროსი მიყურებს და ხე შევხედა რა, მეთქი ეთყვა მოეწონა მეთქი და რა იყო ლილაში ჩავარდიო. ამები ლურჯი და ამბავია. ლილა რაღაცა ლურჯი არის მაგრამ რა არის არ ვიცი. ძალით იცი მიხვდა რომ რაღაცა სასაცილოა. რაღაცა არა ხო ლილა რა არის. ლილა არის რა არის სხვათაობა. მადლობ სალატონო რუსუდან რომ გამბეხა. გამოგიყვანე. ჩემი საშმელი თქვით თქვენ. ა ლილა არიცის რა არის? აუხსენე. ლილა არიცი რა არის? ლილა, ანუ მივხვდი რომ რაღაც ლურჯთან იყო დაკავშირებული, მაგიტომ გავიცინე, მაგრამ ლილა რა არის? არ ვიცი. ლურჯი ფხვნილი იყო, სადაც თეთრეულს იმაშვებოდი, ამოავლებდა. აა, ლურჯფერს, ხო? ხო, ისეთი. აჰა. მოცისფრო ფერს აძლევდა თეთრეულს და სისუფთავის იმას აძლევდა. ბზინვა რაღაც ბზინავდა თუ რა, ჭვიალებდა. ჩვენ განმარტებებით უნდა მოვიდეთ, ისეთ რაღაცებს ვაკეთებთ. კი, ნუ არ ვიცი ახლა. ანუ უნდა გავარკვიოთ, რათაობის აკვავს წამყვანი, ვისთან მოდივართ, რომ 1993 წლის 12 თებერვალი, 27 წლის ქალაქ ქუთაისი. ძალიან გასიამოვნებ. 93 წელს, ესე იგი, ჩვენ როი სპექტაკლებს თამაშობდით, ეს მაშინ დააბადე. ჩაფიქრებული არ იყო. კი, ჩაფიქრებული არ ვიყავი, ხო? და მაშინ დააბადებული ხარ ზუსტად. კი, დიახ. აი იმ პერიოდში. ეს სხვათაშორის სპექტაკლი, სადაც პირველად მე და გია ესე პარტნიორები ვიყავით და რის გამოც მე უკვე ჩვენი დუეტი გაგრძელდა, ეს იყო ზაფხულის ღამის სიზმარი. დიახ. რომლის პრემიერა ჰქონდა 1992 წელს. 25 დეკემბერს. აა, 25 დეკემბერს, ანუ დღეს, კი ბატონო, ესე 30 წლის 30 წლის წინ. დაუკელი ცოტა რა. 20 არა, ესე იყო 12-ში 28 წლის წინ, კი ბატონო. ბატონო დია, მოცეკვავე იყავით? ხო და წინასაუკუნეში. ახლა ისეთი დროა რომ და ისეთი რეგულაციებია რომ ხორუმში სამკაცზე მეტი ვერ იცეკვებს. შალახოს ცეკვის დროს სხვისი სხვის სახოცი რომ აიღო დეზინფექცია უნდა გაუკეთოთ ორი ალ შეიძლება რაღაც გადაგეძოს. ხო და რაღაც ახალი ლეთია დასამატებელი ეს და ხო სადეზინფექციო ხსნარის და ძალიან გართულდა მოკლედ დღეს ცეკვა. გართულია რა თქმა უნდა. მაგრამ სხვათაშორის მაშინაც იჭერდნენ ამ იმას დისტანციას ასე ვთქვათ რა. ხო კი ბატონო. აი ქართულ ცეკვაში მაგალითად ჩოხის კალთა არ უნდა შეხებოდეს ქალის კაბის კალთას. ისე უნდა აი სრიალებდნენ ევლოთ ისე. არ შეიძლება და შეხება ის როგორც სხვა ცეკვებში არა აიყვანენ ამ კალთა ატრიალებენ რა ეგ არ არის. სხვა ურთიერთობა იყო. მოწიწება ესეთ რაღაც. რა თქმა უნდა რა. კი ბატონო ეგრე იყო. ხო და ნუ ისე მაშინაც ვიცავდით დისტანციას ასე გამოდის. რა თქმა უნდა ქართველები სულ ვიცავდით დისტანციას. ასე რომ ახლა არ გაგვიჭირდება როგორც ქართულებზე. ჩვენ ცეკვა არის რავი საგანძურია რა. კი ბატონო. მე შემიძლია დილამდები ლაპარაკო და მეორე დილამდე კიდე ამ ცეკვაზე და ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი კარგი ქორეოგრაფი იყო ესპანელი ხო ფრანჩესკო კასადესუსი ხო თუ არ ვცდები და ის გვასწავლა ესპანურ ცეკვებს. ესპანურ ცეკვას აი ქართული ცეკვა ზეაწეულია, იმიტომ რომ ფეხის იმაზე წერებით აღმატებულ ხარხს ესე უნდა იდგე და ესპანური არის პირდაპირ დამჯდარი ხო და ამის ის რა ქვია დაანგრევა ჩვენ გაგვიჭირდა რომ დავმიწებულიყავით რა და ამ რაღაცებს გვასწავლდა მე ნუ მოგეთ ერთხელ წავიყვანეთ სადღაც და აი გასომთავრულით ქართული ანბანი იყო და იმას უყურებდა და ესო რა არისო და მეთქერი ეს ჩვენი ანბანია მეთქი ახლა მივხვდიო თქვენ რატო ცეკავთ ესე კარგათო ანუ რა შუაში იყო
აი პირველიო თქვენი ქართული თუ რომ გამოდის ეს ხო გაშლილი აქ ხელი არა ეს პირდაპირ ეს არის ა ბ გ დ და მე შემიძლია ეს ცეკვა ეს ანბანი ვიცეკო ვაი ილეთებიდან ვეძრე ვა საინტერესოა ეს და თენგიზო თქვენ დასას ვეუბნებოდი რომ მეთქი თუ დაფიქრებულ ხართ ეგეთ რამე ვა საინტერესოა ო რა საინტერესოა კი იმან სად აღმოაჩინა არ ვიცი ხა ეს ამ იმაში რაღაც კოდი დევს ამ რაღაცებში შეიძლება ბოჭენამდე არ მოვიდა არ ვიცი დიდი თავისთავად თვითონ ფაქტია აი ინდური ცეკვა ხო არის ურთიერთობა აი ინდური ცეკვა არის ჟესტების ცეკვა კატაკალი კატაკალი ერთმანეთს ესაუბრებიან ამ ინდური ცეკვით რა რაღაცა ერთი მარტო მოწონება ვიცი თუ მიყარხავ რა ვიცი ეს ჩამოგაქვს და ეს გული იქითო რაღაცა აა ეს არის მოწონება ესე და წინ ხო პრინციპში ქართული ცეკვაც რიტუალია ჩვენ უბრალოდ მართლა შოუს დონეზე უყურებთ ხოლმე ამას მაგრამ თუ ჩაუღრმავდით ისტორია აქვს შეუძლებელია ესეთი დიდი და ფესვების და ისტორიის მქონე ქვეყანას ასე ზედაპირზე არ არის ხარ ესე რო აქ ხელი ან ესე რო აქ ისე უბრალოდ ყველაფერს მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა ყველაფერს მნიშვნელობა აქვს უბრალოდ ინდოელებმა შეინარჩუნეს და იციან და ამას ქადაგებენ ყოველ ჯერზე. ჩვენ ამას უფრო ზედაპირულად ვუყურებთ. ეს რა იყო ეს ესე რომ შეგვიან? ეს არის სამშობლო თუ ქვეყანა, აი აი მე მიყვარს ქვეყანა. აა ესე? ესე მე ესე იგი მიყვარს ქვეყანა გამოვა. ერთი რაღაც მეთქოვეთ ახლა. თავატომებს ხომ ბატონებია. სიმღერა ვახსენეთ ახლა რომ ქართული სიმღერა გენიალურია თქო, ცეკვასთან ერთად რა თქმა უნდა და მე მინდა თქვენ ის ნებართვით გთხოვოთ ერთი თქვენი გენიალური სიმღერის საყვარელი დუეტის დიდი ხანი არ გვიმღერია. არ გიმღერია რომ შეასრულო ჩემს გადაცემაში. ღამე თბილისო ზღაპრად გადამეცე ჩემმა ხილვამ დამათრო გული გახარა თითქოს კალათა გულუხვად დაიბეთქა ზეცა was kamedicim cimit tamze dagwara mutkos kalata gulva daibeta zeta was kamedicim cimit tamze dagwara სიცოცხლის უკანასკნელ ძამე თითქოს თვითონ სიბნელეც აჰენთო დაიწვის ღამის თანალამაზმა უჩვეულო ღამე უჩვეულო ლამაზე სილვარული იწვის ღამის თანალამაზმა უჩვეულო აშასე მეგობრებო, დღეს ჩემი შოუს სტუმრები იყვნენ ქალბატონი რუსუდან ბოლქვაძე და ბატონი გია აბესალაშვილი. აპლოდისმენტებით დავაცილოთ.